მოგვიანებით ეთერში მთავარი სამზე მეკეთი კვაჭანტირაძე ვარ. ოცნების რუსული კანონი, ანტიდასალური პოლიტიკა, რეპრესიები ოპოზიციის, სამოქალაქო სექტორის და აქტივისტების წინააღმდეგ, კავშირები რუსეთთან და ჩინეთთან, მოსალოდნელი სანქციები პარტნიორებისგან, შეერთებული შტატები საქართველოს მოსახლეობას სრულ მხარდაჭერას უცხადებს და მკაფიოდ ამბობს, რომ ქვეყანაში ავტორიტარული რეჟიმის დამყარებას არ შეეგუება. საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორის კრიტიკას ჩოული თავდასხმით პასუხობენ ოცნებაში. ივანიშვილის პარტიის ლიდერებიც და რიგითებიც იმეორებენ, რომ ეს იყო ბოლშევიკური ღალატი. საქართველოს მომხსენებლებს კი სერგო ორჯონიკიძეებად მოიხსენიებენ. რაც შეეხება ოპოზიციას, დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოს ხელისუფლებას პრორუსული ნაბიჯების გამო ძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს. რა გამოხმაურება მოყვა კონგრესში გამართულ განხილვას თბილისში, ნინო სამყურაშვილი ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ. And that's Chairman Wilson representing. Yes, საქართველოს ხელისუფლებას ოლიგარქიულ რეჟიმს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს, რომ ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იცის ყველაფერი ის, თუ რაც ხდება საქართველოში და რასაც აკეთებს ახლა ბიძინა ივანიშვილი და კონგრესში გუშინ განხილვის დროს, რომ ბიძინა ივანიშვილი არაერთხელ ახსენეს ეს შემთხვევითი სულაც არ ყოფილა, ამბობენ ხელისუფლების ოპონენტები. ამასთან ერთად დღეს ხელისუფლების ოპონენტები ხაზგასმით საუბრობენ იმაზეც, რომ გუშინდელი განხილვით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ სანქციები იქნება და ეს მხოლოდ სავიზო შეზღუდვებით არც ერთ შემთხვევაში არ შემოიფარგლება, არამედ იქნება ფინანსური სანქციებით და მათ შორის იქნება ინდივიდუალური სანქციებით. დღეს როგორც ირაკლი კობახიძეს საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილსაც ოპოზიცია ახსენებდა იმას, რომ ყველაფერზე პასუხისგებელი ქვეყანაში ნამდვილად არის ბიძინა ივანიშვილი, თუმცა სანქციების დაწესება თუ იქნება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილზე ეს არ მოხდება და არამედ პასუხისგებლობა ეკისრებათ სწორედაც ქართული ოცნების სხვა წევრებსაც, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირებსაც, რადგანაც როგორც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაშია ნათქვამი, მათ ისინი ახლა რასაც აკეთებენ ქვეყნის დემოკრატიას ძირს უთხრიან. ისინი დემოკრატიის საფუძვლების მოსპობისთვის შეიძლება დასანქციებდნენ პერსონალურად და თუ ეს მათთვის არ იქნება გასაგები, მაშინ შეიძლება თვითონ სამუდამოდ დაემკვიდრონ ორჯონიკიძის გვარი თვითონ მათგანმა. რა თქმა უნდა, გაჟღერდა ბიძინა ივანიშვილის გვარიც, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ ბიძინა ივანიშვილი მოქმედებს ფარდის მიღმა. ის არაჩენს თავს, მაგრამ ყველა მიცის, რომ არც შალვა პაპუაშვილი არავინ, არც ირაკლი კობახიძე არავინ, ამ ქვეყნის მთავარ დამანგრეველი არის ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ შალვა პაპუაშვილმაც და კობახიძემაც უნდა იცოდეს, რომ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი არაგებს ამაზე პასუხს და თვითონაც არიან პასუხისგებელი. ეს ყველაფერი იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცის სიგნალი. პირველი ის, რომ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირისთვის, მთავარი სტრატეგიული მოკავშირე შეერთებული შტატებისთვის, საქართველო დღეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და მათ აწუხებთ ის, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ეს ერთი. და მეორე, რომ ზუსტად იციან, რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში და ზუსტად იციან ვის, როგორ და საით მიყავს ეს ქვეყანა და ზუსტად იციან, რომ საკუთარ ფულზე მზრუნველი ადამიანები, იმიტომ რომ ძალაუფლება არ დაკარგონ, მზად არიან ქვეყანა რუსეთის ნაცრისფერ ზონად აქციონ. ამერიკის შეერთებული შტატების სახით საქართველოს ყავს სანდო ძლიერი და ერთგული პარტნიორი მეგობარი ქვეყანა. ძალიან კაფიო ორპარტიული გზავნილები იქნა გაჟღერებული, კერძოდ რომ ივანიშვილის ავტორიტარულ რეჟიმს და რუსული ყაიდის დიქტატურის დამყარებას არ შეეგუება საქართველოში, რომ რუსული კანონის არსებობა და ივანიშვილის მხრიდან ძალადობრივი გზით ხელისუფლებაში დარჩენა შეუთავსებელია საქართველოს ევროინტეგრაციასთან, ასევე ნატოში ინტეგრაციასთან. ამერიკის შეერთებული შტატები აგზელებს საქართველოს ხალხის მხარდაჭერას, იყოს დემოკრატიული და იყოს ევროპული და ევროპული ოჯახის წევრი და ამ მოცემულობაში მეგობარი აქტის სწორედ ეს შესაძლებლობა. ყველაზე მთავარი და საინტერესო იყო კონგრესმენ უილსონის განცხადება, რომ რუსული კანონი არის მხოლოდ ნაწილი აისბერგის წვერიდან და მთლიანად კონტექსტია აქ ქვეყნის საგარეო კურსის შეცვლის და არა მხოლოდ ერთი
რუსული კანონი, სანქციები აგვისტოდან იქნება უკვე ძალაში, მას შემდეგ რაც აქტი იქნება მიღებული და ეს არის გარდაუვალი რეალობა. ისინი აპირებენ ძელვადიან სადამკვირვებლო მისიის გამოგზავნას არჩევნებისთვის, რომ ხელი შეუწყონ ამ ქვეყანაში არჩევნების ნორმალურად ჩატარებას და პლუს ამას ისინი ემოქრებიან ქართული ოცნების წევრებს, თუ ისინი გააგრძელებენ დემოკრატიის დაზიანებას ისე როგორც ახლა აკეთებენ, მათ მიმართ იქნება უცნობად გატარებული სანქციები და ეს ვიზის შეზღუდვა არის მხოლოდ დასაწყისი. სანქციები იქნება ბევრად უფრო მკაცრი და ბევრად უფრო მტკივნეული ქართული ოცნების წევრებს. აი, ქართული ოცნება კი კონგრესში განხილვის შემდეგ დღეს მედიასთან აქტიურად აკეთებდა კომენტარებს. მედიასთან კომენტარი გააკეთა პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და ყველა მათგანის გზავნილი არის ერთი და იგივე, იდენტური და ისინი საქართველოდან მოხსენებს ნატალია საბანაძეს და ვანო ჩხიკვაძეს. შეურად ყოფილი ეპითეტებით მოიხსენიებდნენ და აცხადებდნენ, რომ რაც მათ გუშინ გააკეთეს, ეს ყველაფერი იყო ხალათი. გუშინ რა ქვია, ვანო და ნატალია სერგო ორჯონიკიძეების საუბრობს საქართველოსთან დაკავშირებით, ეს ხო ჩვეულებრივი ღალატი, ეს ხო ჩვეულებრივი ბოლშევიკური ღალატი, ამას სხვა სახელი უბრალოდ არ შეიძლება და სანქციების უნდა ეშინოდეს მხოლოდ კოლექტიურ ნაცმოსრაობას. ჩვენ ნახეთ 21 საუკუნის ორჯონიკიძეები, რომელიც საკუთარ სამშობლოს ასმენენ სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში და რომლებმაც საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ ჩვენება მისცეს დაკითხვის დროს სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს. ამაზე დიდი სირცხვილი რა შეიძლება ადამიანს შეეყაროს, არ ვიცი. მათი სრული ბუნება არის სერგო ორჯონიკიძესი, როგორც ის შემოუძღვა მე-11 არმია საქართველოსში, ასე უნდა შემოუძღნენ საქართველოსში სანქციებს თუ რაღაც დასჯებს. მთელი ღამის განმავლობაში მე ბუნებრივია თვალსვადებდი ამ მოსმენას, განხივას და შემდეგ დილამდე ყურში ჩამესმოდა ჰაშენკი კუთუმანი და გაიხადე და გაიხადეს ამ სულგაყიდულმა ადამიანებმა. თუ არ გეშინიათ ამ კანონის გავარდნილი თოფის თოფივით აცალეთ შესვლა ძალაში, იქნება და აშენებს ქვეყანას და თუ აქცევს საქართველოს და დემოკრატიას და მართლაც უკუსლას იწევს, მაშინ გნებავთ დაგვასანქცი და გნებავთ დაგხვრიტეთ. საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით გუშინ კონგრესში იყო განხილვა და როგორც ოპოზიცია ამბობს, ეს ერთგვარი მოსამზადებელი ეტაპი არის საიმისოდ, რომ უკვე აქტიურად უნდა დაიწყოს მსჯელობა მეგობარი აქტზე, რომელიც სწორედ კონგრესში არის დარეგისტრირებული უკვე. რაც შეხება სახელმწიფო დეპარტამენტს, ოპოზიციას აქვს უკვე მოლოდინი, რომ სანქციების ახალი პოლიტიკა გამოცხადებულია, სავიზო შეზღუდვები დაწესებულია და ახლა დიდი ალბათობით უკვე გამოცხადდება სახელებითა და გვარობით ინდივიდუალური სანქციებიც. ადლობა, ეს ნინო სამყუროშვილი იყო. საქართველოს ხელისუფლება სულ უფრო და უფრო ემსგავსება პუტინს. ასეთი შინაარსის განცხადებები ისმოდა შეერთებული შტატების კონგრესში, სადაც საქართველოსი დემოკრატიის უკუსლა განხილვის თავარი თემა იყო. ჰელსინკის კომისიის მიერ ორგანიზებულ მოსმენაზე წარდგენ საქართველოს მომხსენებლები, რომლებმაც კონგრესმენებთან დეტალურად ისაუბრეს იმ საფრთხეებზე, რომლის წინაშეც ქართული ოცნების ხელისუფლება საკუთარ ქვეყანას რუსული კანონის მიღებით აყენებს. ითქვა ისიც, რომ რუსული კანონი მხოლოდ აისბერგის წვერია და ივანიშვილის ხელისუფლების ყველა პოლიტიკური ქმედება რუსული ხელწერაა. is actively embracing war criminal Putin and other authoritarians. საქართველოს ხელისუფლება ემსგავსება პუტინს, მიუხედავად იმისა, რომ პუტინის მიერ ქვეყნის 20%-ია ოკუპირებული. ქართული ოცნება, რომელსაც მართავს ბიძინა ივანიშვილი, გაემიჯნა საქართველოს მოსახლეობის ევროატლანტიკურ და დემოკრატიულ არჩევანს. აქტიურად ხდება პუტინის პოლიტიკის გადმოღება. საქართველოს უსაფრთხოების ძალები დარტყმას ახორციელებენ მოქალაქეებზე და ქართული ოცნება ავითარებს ჩინეთის პოლიტიკურ პარტიასთან თავის ურთიერთობებს. ხდება ძირითადი ინფრასტრუქტურის გადაცემა ჩინური კომპანიისთვის. ამერიკამ არ უნდა მისცეს საშუალება ოცნებას, რომ მოახდინოს საქართველოს დემოკრატიაზე და მის ევროატლანტიკურ მომავალზე თავდასხმა. ამას პასუხი უნდა გაეცეს, ამიტომ მივესალმები სახდების განცხადებას სავიზო აკრძალვებთან დაკავშირებით, ნებისმიერ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელიც ძირს უთხრის საქართველოს დემოკრატიას და ჩვენ მეგობარი აქტის წარდგინებით საქართველოს წარმომადგენლებთან და ასევე სენატის და კონგრესმენების წევრებთან ერთად უნდა დავაწესოთ სავიზო შეზღუდვები და სანქციები იმპირებს მიმართ.
მიმართ, ვინც ძირს უთხრის სახელმწიფოს დემოკრატიას და ახორციელებს რეპრესიებს მოქალაქეების მიმართ. ეს ძალისხმევა საქართველოში წამყვან პირებთანაა დაკავშირებული. ასევე საჭიროა სპეციალური ჯგუფის ჩამოყალიბება, რომელიც იმუშავებს საქართველოში არჩევნებამდე. მეგობარი აქტის კანონპროექტი ხაზს უსვამს უფრო ძლიერ სიღრმისეულ ურთიერთობებს, რომელიც უნდა დამყარდეს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. საქართველოში 2012 წელს მოხვდი. ეს იყო დრო, როცა ქართული ოცნება მოვიდა ძალაუფლებაში. დრო, როცა ბატონმა ივანიშვილმა შექმნა რეფორმატორის შტაბაჭდილება. ეს იყო ოცნება, კარგი ოცნება. მაშინ ბატონი სააკაშვილი საკმაოდ დრაკონულ ციხის სისტემას მართავდა. ის ციხის სისტემას იყენებდა ხალხის დასასჯელად. ამას დიდი წინააღმდეგობა და თავისუფლების ნაკლებობა გამოიწვია. ბატონი ივანიშვილი უკვე 12 წელია, რაც ძალაუფლების სათავეშია. მიუხედავად იმისა, რომ ის არც პრემიერ-მინისტრია და არც პრეზიდენტი, ის არის მთავარი კაცი, მას მიხავს შოუ. არ მიყვარს ხალხის განსჯა, მაგრამ როცა ივანიშვილი პირველად ნახე, მიხვდი ის ოცნება არ იყო. ის გავდა ბევრ კორპორატიულ საქმიან ადამიანს, რომელთაც სურთ მართავდნენ ყველაფერს. ავტოკრატის ტიპს, რომლებიც მთავრობებს უყურებენ, როგორც გზას გააფართოვონ თავიანთი სურვილები და ინტერესები. არ გახლავთ დასავლური ღირებულებები, როდესაც ცდილობთ დათრგუნოთ საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაციები. საქართველოს სურს ევროკავშირის წევრობა, ნატოში წევრობაზეც აქვს პრეტენზია, მაგრამ ახლა უახლოვდებიან რუსეთს. საქართველოს სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მაგალითზე უნდა ისწავლოს, რომ რუსეთი არის მტერი. როგორ ფიქრობთ, რა უნდა მოხდეს და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, ამერიკელებმა, საქართველოსთან დაკავშირებით ახლა? არსებობს სადამსჯელო ზომები, როგორიცაა სანქციები, და ისინი უნდა იყოს მიზნობრივი. კონკრეტული ინდივიდები უნდა დასანქცირდნენ, და ეს მოიცავს სავიზო შეზღუდვებს, ფინანსურ სანქციებს, რათა მათ არ ქონდეთ საშუალება, რომ შვილები ამერიკის ძვირადღირებულ უნივერსიტეტებში გაუშვან სასწავლებლად. თუმცა ეს არ უნდა შეეხოს საქართველოს საზოგადოებას, რადგან ქვეყანას უფრო მეტი დახმარება სჭირდება ახლა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი იქნება არჩევნებზე დაკვირვება გრძელვადიანად, იმიტომ რომ გაყალბებების მეთოდები სულ უფრო იხვეწება და შეიძლება ყველაფერი ზედაპირზე აშკარად არ ჩანდეს. ნიღბები ჩამოხსნილია, ოცნებას ყველაზე მეტად არჩევნების ეშინია, ამიტომ გაყალბების ხარისხი უკიდურესად მაღალი იქნება, აცხადებენ საქართველოს პარტნიორები. მათი თქმით, ქართულმა ოცნებამ დასავლური კურსი ღიად უარყო. მიაჩნიათ, რომ მართული პარტიისთვის გამოსავალი იქნება არჩევნების გაყალბება. საქართველოს მეგობრები ოცნების წევრებს ივანიშვილის მარიონეტებს, ქართულ ხალხს კი მამაც დემოკრატებს უწოდებენ. ქართული ოცნების ყველაზე დიდი შიში არჩევნებში დამარცხება. ამის გამო ბიძინა და მისი ახლობლები მზად არიან გააკეთონ ყველაფერი, რომ დარჩნენ ხელისუფლებაში. ასე რომ მომავალი არჩევნებისთვის გაყალბების დონე წარმოუდგენლად მაღალი იქნება. ნიღბები ჩამოხსნილია. უცხოური აგენტების კანონით საქართველო მიდის არა ევროკავშირისკენ, არამედ პირიქით. კანონი არის მიმართულების შეცვლის სიმბოლო და ის მოიტანს შედეგებს. ეს არის ის, რასაც ხაზს უსვამდი საუბრისას. საქართველოს ხელისუფლება უნდობლობას უცხადებს საკუთარ ხალხს და აყენებს შეურაცხყოფას. ქუჩებში თავისუფალი ევროპული საქართველოსთვის გამოსული ქართველები უცხო ძალების მარიონეტები კი არა, არამედ მამაცი დემოკრატები არიან. აშკარაა, რომ ხელისუფლება ოლიგარქის მარიონეტია. ქართული ოცნების სტრატეგიულმა პარტნიორმა ჩინეთმა კი გაეროში აფხაზეთიდან და ცხინვალიდან დევნილებზე რეზოლუციას მხარი არ დაუჭირა. მან კენჭისყრაში მონაწილეობისგან თავი შეიკავა, ასევე ირანმაც რეზოლუციას წინააღმდეგ ხმა მისცა. 9 სახელმწიფომ, ბელარუსმა, ბურუნდმა, კუბამ, ჩრდილო კორეამ, მალიმ, ნიკარაგუამ, რუსეთმა, სირიამ და ზიმბაბვემ. დოკუმენტს, რომელიც აღიარებს იძულებით გადაადგილებულთა დაბრუნების უფლებას ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალში, ამა სახელმწიფომ დაუჭირა მხარი და მათ შორის არ არის ოცნების მოკავშირე ჩინეთი. ამ პოზიციის გამო ივანიშვილის გუნდი დღეს დილიდან მადლობებს უხდიდა ჩინეთს. ნინო გაზდელიანი ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენინო. ის გარემოება, რომ სტრატეგიული პარტნიორი არ არის იმ 103 ქვეყანას შორის, რომლებაც მხარი დაუჭირეს, არამედ არის იმ 52 ქვეყანას შორის, რომლებმაც თავი შეიკავეს და რეზოლუციის წინააღმდეგ არ მისცეს ხმა, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის სწორედ მათი პოლიტიკისა და ქართული დიპლომატიის მუშაობის დამსახურება და წარმატება. მათი შეფასებით ის, რომ ჩინეთმა წინააღმდეგ
გარმისცა ეს შეიძლება ჩაითვალოს სწორედ მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ ვიტყვირობ ჩინეთმა თავი შეიკავა ამ რეზოლუციის მხარდაჭერისგან. ასევე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ რომ რეზოლუციის მიღება ადასტურებს რომ საქართველოს საკითხი, დევნილების საკითხი, ოკუპაციის საკითხი კვლავ გაეროს დღის წესრიგში რჩება. Целос рекордული მაჩვენებელი ქონდა 103 ქვეყანამ დაუჭერა მხარი ჩვენს რეზოლუციას. ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული დამსახურება. გაჩნდა ჩინეთს მადლობა ჩინეთს იმისათვის რომ მან შეინარჩუნა მანამდე დაგავებული პოზიცია. ჩინეთთან ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა და როგორც ომხრივ ისე მრავალ ფორმატებში არაერთხელ უფიქსირებთ ერთმანეთს ტერიტორიული მთლიანობის ურღვევობას. ეს მნიშვნელოვანი არის რომ ჩინეთი ინარჩუნებს იმ პოზიციას რომელიც მას წლების განმავლობაში ჰქონდა რომ ის თავს იკავებს ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით რაც ისევე როგორც რამდენიმე სხვა ჩვენი მრავალწლიანი მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა რომელიც თავს იკავებს ეს ამ ვითარებაში ჩვენთვის მხარდაჭერის სტოლფასია. რეზოლუციის მიღებით საქართველოს საკითხი კვლავ რჩება მსოფლიოს უმაღლესი საერთაშორისო ფორუმის დღის წესრიგში. რეზოლუციით გაეროს გენერალური ასამბლეა ხაზს უსვამს დევნილთა უფლებას დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში ღირსეულად და უსაფრთხოდ. ასევე დოკუმენტი ხაზს უსვამს ადგილზე ჰუმანიტარული საქმიანობის ის შეუპერხებლად განხორციელების გადაუდებელ აუცილებლობას. აღსანიშნავია რომ რეზოლუცია მოუწოდებს ჟენევის მოლაპარაკებების მონაწილეებს გააქტიურონ ძალისხმევა ოკუპირებულ რეგიონებში უსაფრთხოებისა და ადამიანის უფლებების კუთხით არსებული მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. განსხვავებული არის ხელისუფლების ოპონენტების შეფასებები. ისინი ეუბნებიან ხელისუფლებას, რომ ამერიკა ვერასდროს ვერ ჩანაცვლდება ჩინეთით როგორც სტრატეგიული პარტნიორი, ვინაიდან შეერთებული შტატების წვლილი უდიდესი არის მისათვის, რომ საქართველოში გაძლიერებულიყო დემოკრატია და თითქმის ყველა მიმართულებით იქნება ეს თავდაცვა, ჯანდაცვა თუ სხვა არაერთი მნიშვნელოვანი სფერო, სწორედ ამერიკას ძალიან დიდი წვლილი აქვს და ძალიან დიდი დაფინანსება აქვს გაღებული სწორედ საქართველოს მხარდასაჭერად და დასახმარებლად. ისინი ეუბნებიან ქართულ ხელისუფლებას ის გარემოება, რომ ჩინეთმა თავი შეიკავა არ ნიშნავს მხარდაჭერას. პირველად არ არის, რაც ჩინეთმა არ დაუჭირა მხარი საქართველოსთან დაკავშირებულ და ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებულ რეზოლუციას და ეს არის ზუსტად ის პასუხისმგებლობა, რომელსაც იზიარებს, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლება, იმიტომ რომ როცა სტრატეგიულ პარტნიორად ირჩევ ქვეყანას, რომელიც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს და შემდეგ ამ სტრატეგიულ პარტნიორობას ასაღებ ადამიანებს ზუსტად სუვერენიტეტის მცველად, ეს არის საქართველოს ეროვნული ინტერესების ღალატი. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს, რომ პრაქტიკულად ხელი ჩაიქნიოს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე, იმიტომ რომ როდესაც სტრატეგიულ პარტნიორად ზუსტად ესეთი ქვეყანა გვევლინება, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებას გათვითცნობიერებული აქვს, თუ რა შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს ჩინეთის და რუსეთის ხელში. სამწუხაროდ, მიუხედავად ქართული ოცნების ცდილობისა, რომ აშშ-თან სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობით ჩაანაცვლონ, თავი თვალშისაცემი საკითხი ამ პარტნიორობის კუთხით არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. ქართულმა ოცნებამ არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის დეკლარაციის ტექსტში საქართველოს სუვერენიტეტის მხარდაჭერა ყოფილიყო და ეს ფაქტია და ბუნებრივია ქართული ოცნება, რომ არაპირებს იმუშაოს ახალ სტრატეგიულ პარტნიორთან იმისთვის, რომ ჩვენი დევნილები საკუთარ სახლებში დეოკუპაციის შემთხვევაში შეიძლება დაბრუნდნენ. ესეც არის მოცემულობა. არც ერთი შემთხვევა არ არსებობს ამ 2008 წლის შემდეგ, რომ ჩინეთს მხარი დაეჭიროს გაეროში ჩვენი მხარდამჭერი რეზოლუციისთვის. არც ერთ შემთხვევა არ არსებობს. და არსებობს შემთხვევა იმ წელს, როდესაც მოხდა უსასტიკეს თავდასხმა უკრაინაზე რუსეთის მხრიდან, როცა წინააღმდეგი მისცა ჩინეთმა ხმა. ამიტომ ეს არის ყველაზე დიდი მარცხი საქართველოს ხელისუფლების ქართულ-ჩინურ ურთიერთობებში, მაშინ როდესაც სტრატეგიულ პარტნიორობაზე თანხდები, ამ ხელა რისკებზე მიდიხარ ჩინეთთან ურთიერთობაში, იმასაც ვერ ახერხებ, რომ გაეროში შენ სასარგებლოდ მისცეს ხმა. ეს არის ყველაზე დიდი მარცხი და კატასტროფა, რაც კი საგარეო ფრონტზე შეიძლება დაგომართოს. თავის შეკავება არ არის მხარდაჭერა. მხარდაჭერა არის, როდესაც ყოველ წელს მუდმივად ამერიკის შეერთებული შტატები ხმას აძლევს რეზოლუციას და ლობირებს უამრავ სახელმწიფოსთან, რომ ხმა მისცენ რეზოლუციას.
Okupirebuli regionebidan sakartvelos izulebit gadaadgilebul pirta da tolutas statusis shesakheb rezolutsias sakartvelos khelisuflebo 2008 tsilidan qovelcleurat tsaradgens da qovelcleurat izrdeba am rezolutsiaze mkhardamcherta raudenoba tsels initsiatorits ki iqo upro meti 64 ertianobashi da rogorts vitsit 103 ma dauqira mkhari 9 iqo tsinaamdegi 52 malki tavi sheikaba matchori strategiulma partnyorma ჩინეთმა და როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, გარკვეული ცვლილება შეინიშნება მხარდამჭერებს შორისაც, თუ შარშან 100 იყო, წელს არის უკვე 103 და მათ შორის ამ სამ ქვეყანას შორის, რომლებიც დაემატრე, არის სომხეთი და ეს ფაქტორიც მიუთითებს იმაზე, რომ სომხეთიც კი ცდილობს რუსეთისაგან დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა აწარმოებს, თუცა ამბობენ ის დღეს არსებული ვითარება ამ კენჭისყრასთან დაკავშირებით, ის რომ ჩინეთმა თავი შეიკავა, ნამდვილად არ მიუთითებს რომ ეს არის რეალური მხარდაჭერა სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან. მადლობა ნინო, ეს ნინო გაზდელიანი იყო. საქართველოსთან ურთიერთობების პირობების გადახედვას გეგმავს ევროკავშირი. რუსული კანონის მიღების შემდეგ გაერთიანებაში არმალავენ, რომ ძიმე ფასის გადახდა მოუწევს ქართულ ხალხს და საფრთხე შეექმნება ვიზა ლიბერალიზაციას. ევროკავშირის ელჩი საქართველოში პაველ ჰერჩინსკი ამბობს, რომ ევროკავშირში ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხზე გადაწყვეტილებას ევროკავშირის წევრი ქვეყნები რამდენიმე კვირაში მიიღებენ. ელჩის განცხადებას რუსული კანონის დამკანონებელი პაპუაშვილი ტრადიციული პროპაგანდით პასუხობს და ამტკიცებს, რომ ევროკავშირის ფული ქვეყანაში რადიკალიზაციის და ტერორის დასაფინანსებლად იხარჯება. ჩვენ შევთანხმდით ვიზა ლიბერალიზაციაზე საქართველოსთან, მაგრამ გარკვეული პირობებით. ახლა კი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების შემდეგ უნდა გადავამოწმოთ, კვლავ ვრცელდება თუ არა საქართველოზე ვიზა ლიბერალიზაციის პირობები. ექვსი თვით მის შეჩერებას წევრი ქვეყნების ხმების კვალიფიციური უმრავლესობა შეირდება, არა ყველა წევრის, არამედ უმრავლესობის ხმა, და დარწმუნებული ვარ, რომ ის ერთ-ერთ ვარიანტად განიხილება და წევრი სახელმწიფოები გადაწყვეტილებას მიიღებენ. ჩემი პრობლემა, როგორც ევროკავშირის ელჩის, არის ის, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების შემთხვევაში მოქალაქეები იზარალებენ, რადგან ისინი მრავალი წლის განმავლობაში სარგებლობენ თავისუფალი მიმოსვლის პირობებით და ხალხს მძიმე ფასის გადახდა მოუწევს. ეს კი ნამდვილად არ არის ევროკავშირის მიზანი. ეს ჩემი მოსაზრებაა, მაგრამ გადაწყვეტილება წევრი ქვეყნების მისაღებია მომდევნო კვირებში. მე ვისურვებდი, რომ ევროკავშირის ელჩისგან მოგვესმინა განცხადება, რომ ევროკავშირი მზად არის გაასაჯაროს ყველა ფინანსები, რომელიც ევროკავშირიდან შემოედინება საქართველოში. მე ვისურვებდი, რომ ევროკავშირის ელჩისგან მომესმინა პირობა, რომ ევროპის დემოკრატიული ფონდი აღარ იმოქმედებდა ფარულად სპეცსამსახურების მეთოდებით საქართველოში. მე ვისურვებდი ევროკავშირის ელჩისგან მომესმინა განცხადება, სადაც ევროკავშირი პასუხისგებლობას აიღებდა საკუთარი მოქალაქეების ფულის ხარჯვაზე საქართველოში. ამ გადაწყვეტილების მიღება შეუძლია ევროკავშირის წევრ ქვეყნების კვალიფიციურ უმრავლესობას, ანუ საუბარი ახლა 15 ქვეყანაზე 27-დან. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე ევროკავშირის წევრ ქვეყანა დააინიცირებს ამ ცვლილებას, ან ევროკომისია დააინიცირებს ამ ცვლილებას, შესაძლებელი იქნება უკვე ამაზე საუბრის დაწყება და 27 ქვეყნიდან 15 ქვეყნის თანხმობის შემთხვევაში საქართველოსთან შეჩერდება სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია, ანუ ვიზო მიმოსვლა გაჩერდება. ჩემი ინფორმაციით ყველანაირ მექანიზმზე მსჯელობენ, ახლა გახსნილია ეს პროცესი და არ გამოურიცხავ იმასაც, რომ არათუ ვიზა ლიბერალიზაცია დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ, არამედ ასოცირების შეთანხმებას, რადგან ასოცირების შეთანხმების პირველივე მუხლში წერია, რომ დემოკრატიული პრინციპებისადმი და საყოველთაოდ ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებებისადმი პატივისცემა, ეს არის ასოცირების ხელშეკრულების არსებითი პირობა. ლევილი ჩამორთმეულია საქართველოს პრეზიდენტის ძმა, საფრანგეთში საქართველოს ათვისტომოს ხელმძღვანელი ოთარ ზურაბიშვილი ღია წერილს აქვეყნებს. ის ეხმაურება ლევილში აქტივისტების მიერ თეა წოლუკიანის წინააღმდეგ მოწყობილ აქციას, როცა ფიზიკური დაპირისპირებაც იყო. ზურაბიშვილის თქმით, ინციდენტი ადასტურებს, რომ ლევილი გახდა ადგილი, რომელიც ყოველგვარი კრიტიკული აზრისთვის დახურულია.
Korshi saprotesto aktivistvis emzadebian, antisaokupatsio resto barshi ikribebian aktivistebi da opozitsiis tsarumadgelebi isini vins Sosobabaevis dakavebas aprotesteben, mati tkmit biznesmens makanashi iaraqi chaudes da is misi aktivobebis gamo izjeba. Georgi Akhalkatsi mushaobs zilidan am temaze, is chagvorteba pirdapir etershi. Georgi, ra igegmeba da ra gantskhadebebi kedeba Sosobabaevis mkhardamcherebis mkhridan? Teaketi დაკავებული ბიზნესმენის და სამოქალაქო აქტივისტის მხარდასაჭერად დღეს საპროტესტო აქცია გამართება გორში პოლიციის განყოფილებასთან იმ პოლიციის განყოფილებასთან რომლის წინასწარი დაკავების ოლატორშიც არის ახლა მოთავსებული იოსებ ბაბაევი სოლიდარობას გამოუცხადებენ მას სამოქალაქო აქტივისტები ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები რომლებიც დარწმუნებულები არიან რომ ხელისუფლება სჯის ახლა იოსებ ბაბაევს მისი განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები გამო იმის გამო რომ ის ღიად აპროტესტებს საქართველოსი ოკუპაციას ასევე ღიად აპროტესტებს საქართველოს ხელისუფლების ანტისახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებს და ასევე პერიოდულად უკრაინაში აგზავნის ჰუმანიტარულ ტვირთს სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ რომ სწორედ ეს არაპატია საქართველოს ხელისუფლებამ იოსებ ბაბაევს რომელიც რეგიონში ფაქტობრივად ერთადერთი ბიზნესმენია ვინც ხმამაღლა აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას და მას საკუთარ ავტომობილში ჩაუდეს გუშინ რუსული წარმოების იარაღი და ახლა მამაკაცი იმყოფება წინასწარი დაკავების იზოლატორში. ჩვენი რესპონდენტები მოუწოდებენ ყველას რომ დღეს უნდა დადგნენ სოსო ბაბაევის გვერდით ზუსტად 17 საათზე გორის პოლიციასთან და ხმა აიმაღლონ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ხელისუფლების რომელმაც დაიწყო რეპრესიები განსხვავებული აზრის მოქალაქეების მიმართ. Სოსო ბაბაევი არის ის ადამიანი, რომელმაც არამხოლოდ საქართველოში არსებულ რუსულ რეჟიმს გამოუცხადა ბრძოლა, არამედ ჰუმანიტარულ მისიებში იყო უკრაინაში ჩართული რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლი ქართველების დასახმარებლად და სწორედ ამიტომ რეჟიმმა საფრთხედ მიიჩნია სოსო, მიიჩნია საფრთხედ და გადაწყვიტა მისი დაკავება. აქედან მინდა სოსო გავამხნევო, მოვიკითხო და უთხრა რომ ჩვენ მისი მეგობრები, თანამებრძოლები და საქართველოს საზოგადოება მის მიტოვებას არ ვაპირებთ და ამ ბრძოლას ერთად მოვიგებთ. სრულიად უკანონო, სრულიად უსამართლო ზის ის ადამიანი ჩაუდეს იარაღი, აი სუფთად აკებეშნიკური მეთოდით და ეხლა უნდათ რომ ეს ადამიანი ჩასვან წლობის ციხეში, მას ყავს ორი მცირეწლოვანი შვილი და უნდათ რომ გააუბედრონ ეს ოჯახი, მაგრამ მეგობრებო დავდგეთ ერთად, იმიტომ რომ ეს რეჟიმი მოადგება ყველას, თუ არ ვიქნებით სოლიდარულები და თუ არ ვიბრძოლებთ ერთად ამ რეჟიმის წინააღმდეგ. მინდა ხარდაჭერა გამოუცხადო ბატონ სოსოს, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს ადამიანი აქტიურად იყო ჩართული აქციებში, აქტიურად იყო ჩართული უკრაინის ამბებში, მას არ შეიძლებოდა რომ იარაღი ქონოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად დაინტერესდება შინაგან საქმეთა სამინისტრო, გაარკვევს იმას თუ რა მოხდა დაკავების დღეს და თუ ამ ადამიანებს სადღაც ნამუსის ძარღვი ისევ აქვთ, ობიექტურად გააკეთებენ ყველაფერს და ჩვენს მეგობარს ვიხილავთ გარეთ. ვიცით რამხელა წნევს განიცდის ბიზნესი და ბიზნესის წარმომადგენლების უმრავლესობას უჭერს ხმის ამოღება, დამეთანხმებიან აი გორელი აქტივისტები რომ სოსო ბაბაევი ყო ადამიანი რომელიც ყოველთვის იდგა იქ სადაც იმართებოდა პროევროპული აქციები, აქციები სადაც გვინდოდა რომ საქართველოს დაგვენახებინა მთელი მსოფლიოსთვის რომ ვადგავართ პროევროპულ კურსს და ვფიქრობ სწორედ ამიტომ დაისაჯა. ნამდვილად უნდა ამოვიღოთ ხმა, როდესაც ხვდებით იმას რომ ადამიანი ისჯება უსამართლოდ და ისჯება თავისი ქვეყნის სიყვარულისთვის. ადვოკატები ამბობენ, რომ იოსებ ბაბაევი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დაკავების დროს სასტიკად სცემეს, მას სახის არეში აღენიშნება დაზიანებები, თუმცა ამ დროისთვის უცნობია ჩვენთვის როგორი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ოფიციალური ინფორმაციის თანახმად იოსებ ბაბაევს გამოძიება ედავება 236 მუხლით ჩადენილ დანაშაულს, რაც გულისხმობს იარაღის უკანონო შეძენას შენახვას, თუმცა ჯერჯერობით დაკავებულისთვის ბრალის ოფიციალური
ოფიციალურად გაცნობა არ მომხდარა, სწორედ ამ პროცედურის შემდეგ უნდა ჩაინიშნოს სასამართლო გორის რაიონულ სასამართლოში. იქამდე კი, როგორც გითხარით, დღეს 17 საათზე დაახლოებით საათნახევარში საპროტესტო აქცია გაიმართება გორის პოლიციასთან. სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციის წარმომადგენლები დაკავებულს სოლიდარობას და მხარდაჭერას გამოუცხადებენ. მადლობა. გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საგანგებო ბრიფინგი გაიმართა წალენჯიხის მერიაში. ირკვევა, რომ მერიის თანამშრომლებს და მათი ოჯახის წევრებს უცნობი პირები ურეკავენ და ემუქრებიან. წალენჯიხის მერი დარწმუნებულია, რომ ამ ტერორის უკან ხელისუფლება დგას და სწორედ ოცნების დავალებით მიმდინარეობს ადამიანების შანტაჟი. მისი თქმით, ამ მუქარის შემცველი ზარების ერთადერთი მიზანი მოქალაქეების დაშინებაა. მიუმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს, საელჩოებს, სახალხო დამცველს, მიიღონ ცნობა და აღნიშნული მდგომარეობა, თუ როგორ პირობებში უწევს ტერორისტულ სახელმწიფოში მუშაობა წალენჯიხის მერიას. ამასთან ხაზგასმით ვამბობ, რომ ამზარების შედეგად ჩვენ ხვდებით უფრო მტკიცენი, უფრო შეუპოვრები და წალენჯიხა დარჩება თავისუფლების კუნძულად ამ ტერორისტულ ივანიშვილის რეჟიმის სახელმწიფოში. რუსული ოცნება ერთადერთი ხელისუფლებაა მთელ მსოფლიოში, რომელიც საკუთარ მოსახლეობას ურეკავს, ლანძღავს და აგინებს. ურეკავენ ჩვენს არასრულწლოვან შვილებს, ურეკავენ ჩვენს ასაკოვან მშობლებს და ცდილობენ, რომ დაგვაშინონ. ეს არ გამოუვათ მათ, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ჩემი პოლიტიკური საქმიანობის გამო მე და ჩემი მცირეწლოვანი შვილი ვართ ადევნების საგანი. პერიოდულად გვირეკავენ და გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვართ სამშობლოს მოღალატეები და მალე დავიჯებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი შვილის ტელეფონის ნომერი არსად არ არის ფიქსირებული, მას ურეკავენ, რაც გვიქმნის განცდას, რომ ამის უკან დგას ხელისუფლება. საპროტესტო აქცია წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ გეგუჩი. მოსახლეობა სოფელში ნაგავს აყრილის მშენებლობას აპროტესტებს. ადგილზე მყარი ნარჩენების მართვის კომპანიამ მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაიწყო. რამდენიმე ასეული მოსახლე იმ ადგილზე შეიკრიბა, სადაც კომპანიამ ტერიტორიის შემოღობა დაიწყო. აქციის მონაწილეებმა პროტესტის ნიშნად პერიმეტრზე განლაგებული ბოძები მოთხარეს. მათი თქმით, ფართობს ისინი საძოვრებად იყენებენ და ნაგავს აყრილის მოწყობის შემთხვევაში პირუტყვი ზურის გარეშე დარჩება. ირაკლი ვაჩიბერაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენ ირაკლი. ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ იმერეთის რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის, ანუ 16 მუნიციპალიტეტის ნაგავი წყალტუბოში სოფელ გეგუჩი განათავსოს. ამისათვის მოსამზადებელი სამუშაოებიც უკვე დაწყებულია. მოსახლეობამ კი ფაქტის შესახებ ცოტა ხნის წინ შეიტყო. ისინი ქუჩაში გამოვიდნენ და საპროტესტო აქცია გამართეს. ადგილობრივების განმარტებით, აღნიშნული ნაგავსაყრელის მოწყობის შემთხვევაში დაბინძურდება როგორც წყალი, ასევე ჰაერი, მათი პირუტყვი საძოვრების გარეშე იქნება დარჩენილი. პროტესტის მონაწილეებმა დღეს ის ხის ბოძებიც მოაძვრეს, რომელიც კომპანიას მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში ტერიტორიაზე ჰქონდა განთავსებული. სოფელ გეგუჩი მცხოვრებლები ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება უარს არ იტყვის, რომ პერიმეტრზე ნაგავსაყრელი მოაწყოს, აქციები უფრო სისტემატურ ხასიათს მიიღებს და მასშტაბურად გადაიზრდება და ისინი ამბობენ, რომ პროტესტის უკიდურეს ფორმასაც მიმართავენ. ჩვენ გავიგეთ, რომ მუშებისგან, რომლებიც მოუყვანია წალენჯიხის რაიონიდან, საიდან მონახეს, არ ვიცი, სამეგრელოს რა ინტერესები ჰქონდა გეგუჩი, არ ვიცი რატომ მოიყვანეს და გვითხრეს, რომ აქ შენდება 27 გექტარ მიწაზე შენდება ნაგვის გადამამუშავებელი ქარხანა. ეს იყო ჩვენი ისტორიული საბალახო გეგუჩის. ამ საბალახოს ჩვენ ვერ დაუთმობთ ვერავის. ჩვენთან წყალი რა ვარ დაიკლებს ახლა? დაიკლებს ზღვის წყალი შემოდისო ჩვენთან, მე ხელვარო აწყება. თორემ ჩვენთან წებში წყალი კი არა. ნოემბერში მოიწამლება სასმელი წყალი. აბა რა იქნება? არ მოიწამლება? არ დაუშვებთ ნაგავსაყრელს? რა ის ნაგავსაყრელს? ბავო, თელი სოფელი შევაკლავ, თავთან ნაგავსაყრელს მაინც ვერ გააკეთებს. მოსახლეობამ თავისთვის თავის წყაროებიდან გაიგო ეს ინფორმაცია, რომლის შესახებაც საერთოდ ინფორმირებული არ იყო არც სოფლის გამგებელი, არც თვითონ მუნიციპალიტეტის გამგებელი, არც საკრებულოს წევრები, მათ შორის გეგუთიდან. ეს მიწა, არ ვიცი საიდან როგორ, ერთ ღამეში გადაუფორმეს მყარი ნარჩენების კომპანიას, რომელიც აპირებს აქ ნაგავსაყრელის გაკეთებას.
არც ერთი მოსახლე არ შეეგუება 5000 ოჯახი ცხოვრობს ამ სოფელში და მის მიმდებარე კიდე მჭიდროდ დასახლებული პუნქტები არის, ამიტომ არ ქონდეთ იმედი არაფრის, რომ აქ გავუვათ. იმერეთის რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონული ნაგავსაყრელის მოწყობა ხელისუფლებას თავდაპირველად თერჯოლის მუნიციპალიტეტში სურდა, შემდეგ წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ უკანეთში, თუმცა აქ მოსახლეობა ქუჩაში გამოვიდა და მათ არ მისცეს უფლება, რომ ნაგავსაყრელი მოწყობილიყო. ამის შემდეგ კი უკვე ხელისუფლებამ აღნიშნული მასშტაბური ნაგავსაყრელის მოწყობა გეგუჩი გადაწყვიტა, თუმცა როგორც მოისმინეთ, ადგილობრივები აცხადებენ, რომ რეგიონული განვითარების სამინისტროს არ მისცემენ უფლებას, რომ მათი სოფლის ტერიტორიაზე ნაგავსაყრელი მოეწყოს. მადლობა ირაკლეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. უკრაინის საჰაერო ძალებმა რუსეთის 27 შაჰედის დრონიდან 22 ჩამოაგდეს. ბოლო 24 საათში თავდაცვის ძალებმა 1280 რუსი დაპყრობელი გაანადგურეს, რაც შეეხება რუსეთს. მათ 5 უკრაინელი დრონი ჩამოაგდეს ბელგოროდის, კურსკის და ვორონეჟის ოლქებში. უკრაინის პრეზიდენტი დღეს საფრანგეთში ჩავა, მთავარი განსახილველი თემა უკრაინის საჭიროებები იქნება. პარალელურად ბაიდენის ადმინისტრაცია ავრცელებს ინფორმაციას, რომ საფრანგეთში შეერთებული შტატების პრეზიდენტი შეხვდება უკრაინელ კოლეგას. ბრძოლების უმეტესი ნაწილი და უმძიმესი შეტევები დონეცკის რეგიონში მიმდინარეობს. ფაქტობრივად ეს არის რუსული დარტყმების მთავარი მიმართულება. გენშტაბის ხელმძღვანელთან ერთად ასევე განვიხილეს სიტუაცია სამხრეთით, ხარკოვის რეგიონში, სუმისა და ჩერნიგოვის რაიონების სასაზღვრო რაიონებში. მადლობელი ვარ ჩვენი ქვედანაყოფის, ყველა მეთაურის და ჯარისკაცის, ვინც ხელი შეუწყო ხარკოვის მიმართულების სტაბილიზაციას. გარდა ამისა, მოვისმინე მოხსენება ენერგეტიკის სექტორისა და დაცვისა და აღდგენის შესაძლებლობებზე. განვიხილეთ ჩვენი დრონების წარმოებისა და შესხიდვის შესახებ ვითარება. ეს ის სფეროა, სადაც მუდმივად უნდა გავზარდოთ მოცულობა. ამ ომში დადასტურდა, რომ თვითმფრინავების დახმარებით შესაძლებელია უპირატესობა ჩვენს მხარეს იყოს, მანამ სანამ პარტნიორებისგან საარტილერიო დახმარებას ველოდებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი ქართული ოცნების დეპუტატები, ვინც რუსული კანონი დააკანონა ქვეყანაში. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 42 ირაკლი მეზრუნიშვილი, ნომერი 43 გოგი მეშველიანი, ნომერი 44 ირაკლი მეზმარიაშვილი, ნომერი 45 სავალან მირზოევი, ნომერი 46 გივი მიქანაძე, ნომერი 47 ზაალ მიქელაძე, ნომერი 48 იმედა ნიკურაძე, ნომერი 49 ანტონ ობოლაშვილი, ნომერი 50 ბექა ოდიშარია, ნომერი 51 ანრი ოხანაშვილი, ნომერი 52 შალვა პაპუაშვილი, ნომერი 53 გელა სამფარაული, ნომერი 44 დიმიტრი სამფარაძე, ნომერი 45 ნიკოლოს სამფარაძე, ნომერი 46 ვიქტორ სანიკიძე,